Ани Сирадзе клипши гаремоста ганцобац тбилисури унда игос, радган ахал симгерас ис дедакалакс уцхнис. Момгерлиствис эс ригит мексе музыкалури клипия, ромозец мушаоба Рустави Орис юмористули проектебис продюсерс Отол Омтадзес миандо. Отвари ჩემი ახლობელი და უბრალოდ მომწერებ ხოლმე Facebook-ზე რა შვები რა ხდება, ახალი რა საპირებ, უთხარ რომ მე კლიპის გადაღება და შეთანხმდით ესე და აი ხო ვიღებთ და თელაფებში საკმაოდ ფუტი შრომატევადია, მაგრამ თვითონ ანიმ კარგად გაართვა თავი ძალიან და ამ კლიპში თვითონ სიმღერის გარდა ცოტა სამსახიობო ნიჭით დაჭირდა, იმიტომ რომ თვითონ ანის პერსონაჟი არის მხატვარი ამ კლიპში. უღარის თბილის და ანის პერსონაჟი მხატვარი ხატავს. Первый сателевизио музыкальный клип შესაქმნელად ოთომ კარგად შერჩეული შემოქმედებითი ჯგუფი შემოიკრიბა გარშემო. Რამდენიმე თვის წინ მან საცდელი ვიდეო რგოლი გადაიღო, რომელიც მხოლოდ ინტერნეტ სივრცისთვის იყო განკუთვნილი. Სათანადო გამოხმაურების შემდეგ სერიოზულ ნამუშევარსაც მოკიდა ხელი. Ახლა კლიპის პროდიუსერმა მომღერალს ფუნჯი დააჭერინა ხელში და რამდენიმე დღით მხატვრად აქცია. კლიპში ანის თბილისის მიმართ საკუთარ გრძნობას ქუჩებში სეირნობით და ტილოზე გადატანილი სურათებით გამოხატავს. Ванис Сирадзе არის მხატვარი და ხატავს თბილის. Და ასევე არის კლუბში, ქალაქურში არის ერთი სცენა და ასევე კიდევ საგამოფენო დარბაზში, სადაც შესრულდება ჩემი ნახატების გამოფენა იქნება და სახელოსნოც იქნება გამოყენებული, სადაც ხატავ. ჯეოსტარის მე თითქმის ერთი წელი გავიდა უკვე დავისვენე და ასე ვთქვათ, ეხა ძალიან დიდი შემართებით ვიღებ ამ ახალ კლიპს და იმედია რომ წარმატებული გამოვა. ჯეოსტარიდან წამოსული ანი სირაძე პირველად თბილისში ამღერდა. სათანადო სიმღერის ძებნა ბებიის ეთერ ჭილაძის შემოქმედებაში დაიწყო და იპოვნა კიდეც. ლექსზე ნანა ცინცაძე მიმუშავა. სიმღერას თბილის არანჟირება გიორგი დათიაშვილმა გაუწია. გული თითქოს შერდება როცაში გეფერები სიუანულით ჩურჩული. Клипის გადაღებები სამ დღეში დასრულდა. პრემიერას კი უკვე მაყურებელი ჩვენ არხზე 14 ოქტომბერს ვანოს შოუში იხილავს. და დადგა ისევ სიმღერის თემა გავაგრძელოთ, მაგრამ ძალიან